ბიჭები, აი ამ სხვადასხვა უბნელები ერთმანეთს ვაჟკაცობაში ეჯიბრებოდნენ. აბა ვინ უფრო მაგარია, პლეხანოველი თუ ვერელი თუ მთაწმინდელი და სროლაგელი. იცით, კარგი გაგებით, ის კი არა, ეხლა რაც ხდება, ეს მსგავსი არაფერი არ არის. კაცობაში, ქალისადმი პატივისცემაში ერთი კი გქონდათ ეჭვიანობა. კაცე? თუ პლეხანოველს მოეწონებოდა ვერელი, ის სანდო კაცი არისო. მართლა? ხო, დიდი ეჭვიანობა მიდიოდა, რომ რა უნდა ეს ვერელი და თუ აი მე ვიცოდი რომ თქვა ტროლეიბუსი თუ ჩამოვედი და ვერაზე გამოვიარე, უკვე დაცული ვარ. ესე იგი ეს ბიჭები ჩემები არ მე მიცავ, მე მიცნობ. აი ხა, აი რამე მოყევი და აი დამ ბოდიში შეგაწყვეტინე. აი პლეხანოზე ჩადიოდი, ბებოს და ბაბუს რო არ გაეგო. აი ის პლეხანოველი ბიჭები თქვენები არიყვნენ. აი ისინი იგივენაირად არ გეფერებოდნენ, რასაც ქვია მოფერება რა. მე ვერ გეტყვი რომ მე იქ ჩავდიოდი და ვსეირნობ. არა, ნუ ერთხელ მაინც. მე ჩავდიოდი ჩემ პადრუგებთან, ჩემ მეგობრებთან, რომლებიც 23 სკოლაში სწავლობდნენ. ხო. კოკო, მარინა, ლარიცხოვრებაში ესენი. და ამათთან ჩავდიოდი და სახლში მივდიოდი. ქუჩაში ვარ ვსეირნობდი. მე თუ გაინტერესებს, ვსეირნობდი. მაინტერესებს. სკოლიდან რომ გამოვიდოდი, რო დავადებდი თავს ჩანთებით და კელსახოვებს, რა თქმა უნდა, ჩანთაში ჩავჭრიდით. და ამ ჩანთების ასე ქნევით რუსთაველზე ერთი ორი კრუგი უნდა დაგვერდა. დავიბადე ვერაზე. მე შემიძლია ვთქვა, რომ ვარ 100%-იანი ვერელი და ეხა რატო? დავიბადე ვერაზე სამშობიეროში, მე სამი სამშობიეროში. გავიზარდე ვერაზე ხოშტარიას ქუჩაზე, რომელიც არის გოგებაშვილსა და ბარნოვს შორის. კი ბატონო. და სკოლაში დავდიოდი ვერაზე. 50? 51 სკოლაში. ჩვენთან ფილარმონიასთან. ვარ, ესე იგი სრულიად ვერელი. ოი, ოი, ოი. და მე მოხდა ისე, რომ ნუ გავთხოვდი და გადავედი ვაკეში, ამის შემდეგ ცალკე ჩვენი ოჯახი გადავიდა კამოს 4-ში, ეხლა უზნაძის 4-ში და ცნობილი კამოს 2 და კამოს 4. ხო, ეს ძველი სტალინის სახლს ეძახდე. ის გადავედით და რომ მოვდიოდი და მივდიოდი ამ იმაზე, ეს 70-იანი წლები იყო უკვე. ბარათაშვილ ვექს ვღიღინებდი, სადა ურსასა წაიყვა. სადა საცადი ძირსა და რა. აი ესეთი კატასტროფა იყო, ჩემთვის რა მინდოდა პლეხანოვზე. ხო. იმიტომ რომ ნუ ვაკე და ვერა ეს მაინც ისიყო და ეხა ერთი რაღაცა მინდა გითხრა რომ როცა მე ვისდებოდი მაშინ ესე ვაკელები და საბურთალოელები არიყო. აბა, როგორ იყო? ვაკე და საბურთალოს მერე შექმნილი უბნები. აა, ხო. აი ჩემი ბავშვობის დროს იყო ნახალოვკელები, პლეხანოველები, მთაწმინდელები, სოლოლაკელები. აი ესეთი. ვაკე არიყო ხსენები. ვაკელები ერთადერთი უკვე სკოლაში ბოლო კლასებში იყო იპოლიტას გიმნაზია 55 სკოლა და ვაკელი ბიჭები. ეს რო 55 სკოლა ეხაც არის ვაკელი. კი, გოთ ჩვენ ჭავჭავაძეზე მან შევედი მე. აი ის მაშინ გამოჩნდნენ ეს ვაკელი ბიჭები. ეხა ამ უბნებზე როა ლაპარაკი გოგოები კი არ იყო პლეხანოველები და ვერელები. ბიჭებზე იყო ლაპარაკი, თორე ხა გოგოები, გოგოები კაც იყვნენ, აკაც ყველა გასხავდებოდნენ თუ არა ერთმანეთისგან. ეხა ეს სოფხედები. ხო. ვერ გეტყვი. იმიტომ რომ მე მარტო ვერელებს ვიცნობდი. პლეხანოზე არ მიშვებდნენ, იქო ჯიგირები არიან და. პლეხანოზე. ასე ეგონა ბაბუაჩებს და ბებიაჩებს. ხო. ამ დროს ალბათ ასე არისო, ყველგან იყო, აქაც იყო, იქაც იყო ყველგან. ჩვენს თაობას რადომღაც ასე ირონიით ეძახდნენ ომის შემდგომ გამოშვებას. გამოშვებას კაი. ხო. რატო ახლა? ნუ ჩვენ ომის შემდეგ დავიბადეთ და სულ ამას გვაყვედრიდეთ, რომ თქვენ ომი არ გინახეთ და თქვენ გაჭირვება არ გინახეთ და თქვენ რა გენაღლებათ, ისე ლაღად გაიზარდეთ და ყველაფერი ცნახეთ. ომიც ნახეთ, უსინათლობაც ნახეთ. ნახეთ ეს რაღაცა საუბედურო ჩაცმულები, რომ დასაწოლოთ, რომ უწევოდით, რომ ვიცნევდით. აბა. კი არ ვიხდით, ვიცნევდით. და ესე ერთხელ მახსოვს, ჩემი შვილიშვილები იყვნენ ჩემთან და აღმოჩნდა რომ არც გაზია, არც ჩუქია და ნავთიც არიშოვება. და როგორც გიჟი ისე დავრბოდი მთელ ქალაქში რომ ნავთი მეშოვნა რომ კერასინკა. ჩემ ბავშვობის დროინდელი კერასინკა. ესე იგი ჩამერთო რომ ცოტა ბავშვები გამეთქვა. აი ესეც გამოვიარე.